Iisus șobasa Betlems, huria stanisasa, trita heroden mepisata, aham moguni agmosavlit movides Ierusalemt da itqodes. Sada ars, romeli igi ishua, meupe huriatai, rame tu vihilet varskulavi misi, agmosavlit, da movedit taqonis tsemad misa. Კაცობრიობის ისტორიის 1000 წლეულების განმავლობაში სხვადასხვა წინასწარმეტყველებისა და ნიშსასწაულების მიერ კაცთა მოდგმას არაერთგზის ეუწყა ღმერთის განკაცების შესახებ. ადამიანისადმი აღთქმულიდან მოყოლებული ბევრჯერ გაცხადდა, რომ ღმერთი მოვიდოდა ხორცით და კაცობრიობას გამოიხსნიდა. ხოლო თუ როდის და როგორ ამაზე მიანიშნებდნენ წმინდა წინასწარმეტყველები, ზოგი მათგანი პირდაპირ გააცხადებდა დროს, მაგალითად დანიელ წინასწარმეტყველი, ზოგი კი სახეობრივად. Da amgorat gasaotsari sizustit ekhateboda mitsaze moulenili gmertis am kveqneuri tskhovrebis sakvanzo epizodebi. Rodesats moitsia jami ishva qovla tsminda khtismshobeli tsminda eklesiam am fakts samomaulo sikharulis mauzqebeli udidesi moulena uzoda. Amas moqva qovla tsminda mariamis tadzrad miqvaneba rogorc aghsruleba sagmrto gangebulebisa. Shemdeg ukve tsminda mtavarangelos gabrielis sasikharulo sitqvebi kikharoden mimadlebulo. Da bolos, როდესაც ყოვლა წმინდა დედის წიაღში მყოფი, საღმრთო ყრმა ქვეყნიერებას მოევლინება, ნიშნად ამისა ბეთლემის ცაზე გამოწყინდება შობის ვარსკვლავი. უფლის განკაცებას, მაცხოვრის ხორციელ მოსვლას მოგეხსენებათ მოყვა სასწაულებრივი ვარსკვლავის გამოჩენა. Აღმოსავლელი მოგვები სახარების მიხედვით მოდიან ბეთლემში და მოყვებიან სწორედ ამ უცნაურ ვარსკვლავს. Ვინ არიან ეს აღმოსავლელი მოგვები, ამის შესახებ არაერთგვარი აზრია გამოთქმული წმინდა მამათა მიერ. ნაწილი მიიჩნევს, რომ ისინი იყვნენ არაბეთიდან, როგორიც არის თქვა იუსტინე ფილოსოფოსი, ტერტულიანე და დიდი ნაწილი, ბასილი დიდი მათ შორის, წმინდა იოანე ქრობირი, ნეტარი თეოფილაქ და ბულგარელი, ერთმად მიიჩნევენ, რომ ეს მოგვები არიან სპარსეთიდან. ყოველ შემთხვევაში ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა რა თქმა უნდა არ აქვს, იმიტომ რომ ისინი მოდიან აღმოსავლეთიდან და იერუსალიმელი და ისრაელისათვის, საერთოდ იერუსალიმელი მოსახლეობისათვის, მთელი ისრაელისათვის აღმოსავლეთი იყო როგორც სიმბოლო, და არა მარტო როგორც სიმბოლო, არამედ როგორც კერა გარკვეული ასტრონომიული სკოლის. მათი წარმომავლობის შესახებ წმინდა გარდამოცემიდან ვიცით, რომ ისინი იყვნენ სამნი. Გარდამოცემამ შემოგვინახა მათი სახელებიც. ეს არის მელქიორი, გასპარი და ბალთასარი. საქმე ის გახლავთ, რომ ეს სამი პიროვნება მხოლოდ ან მხოლოდ ვარსკვლავთმრიცხველი, ანუ მოგვი არ ჩანს. ისინი სამეფო გვარის წარმომადგენლები არიან და რომის ეკლესიის ტრადიცია პირდაპირ მიიჩნევს მათ მეფეებად. თუმცა მათი ასაკობრივი სხვაობა, ეს არის საცნაური, ამიტომაც სურათი არის თუ ხატი, ისინი გამოისახებიან სხვადასხვა გვარად. მელქიორი თეთრწვერა მოხუცებულის სახით არის ხოლმე გამოსახული, ჭაბუკის ან უხრმის სახით არის გამოსახული გასპარი და ბალთასარი გამოსახული არის შუახნის მამაკაცის სახით. რა თქმა უნდა, ისტორიული ფაქტია, მაგრამ რა თქმა უნდა, მას თავისი სიმბოლური დატვირთვაც აქვს, იმიტომ რომ ასაკობრივი მომენტი საერთო წმინდა წერილში ყოველთვის მხოლოდ ამ მხოლოდ ფიზიკურ ასაკს არ გულისხმობს. გულისხმობს ასევე სულიერ მნიშვნელობას და აი ამ სამ სხვადასხვა ასაკში მოიაზრება კაცობრიობის ძირითადი ასაკი. მიიჩნევენ, რომ მელქიორი გახლავთ სემის შთამომავალი, ანუ სემის ხაზის მატარებელი. გასპარი ქამის შთამომავალი და ბალთასარი არის იაფეტის შთამომავალი. ვარსკვლავი არის უცნაური, იმიტომ რომ როგორც თვითონ წმინდა წერილი გვაუწყებს მათეს სახარება, იგი მოძრაობს სრულიად, ასე ვთქვათ, მოულოდნელი გეზით, ძალიან დაბლა მოძრაობს და ეს იძლევა შესაძლებლობას, რომ ვიფიქროთ, ჩვეულებრივი ვარსკვლავი არ გახლავთ ეს ვარსკვლავი. ჩვეულებრივი არ არის, მაგრამ განმარტებლები სხვადასხვა წმინდა მამების მიიჩნევდნენ, რომ, რა ვთქვათ, გნატო მერჩემოსილი, რომ ეს მაინც ჩვეულებრივი ვარსკვლავი, თუმცა გარკვეული მოულოდნელობებით აღსავსე და აღბეჭდილ. წმინდა იოანე ქრობირი მიიჩნევს, რომ ეს ვარსკვლავი, რადგანაც ასე უცნაურად მოძრაობს და მისი, ასე ვთქვათ, სიშორე დედამიწიდან არ შეესაბამება სხვა ვარსკვლავთან სიშორეს, რომ ეს არის ანგელოსური ძალა. მაინც რა შეიტყვეს მოგვებმა ქრისტეს შესახებ ამ ვარსკვლავის მიხედვით?
Ramizes Magdra, Isinirum, Kualze, Shedgomodnen, Varsklaus, da Esoden, Zime, Mugzauro, Batamuetskot, da Tawi, Saptheshi, Chaegdot. Sparsebma, Barbarosebma, Gadatskuites, Arshepuebodnen, Gansatstels. Mietovebinat, Mamuli, da Schwasachamtsipoši, Chasulekne. Misulekne, Kweganashi, Sadat, Ijdam Martwell, Romoset Schadia, Vera Amebnen, Mepis Dabadebas, Tua Utskebnen. Sianmat, Ras Armoadgens, Herodemepe, Ierusalimში და რას წარმოადგენს მისი გულბოროტება და გულგანძვინება, რომელიც ჩაფრენილია, ასე ვთქვა, თავის ტახტს. ეს ტახტი მას თავის დროზე მიტაცებული აქვს. Ის ჭეშმარიტი მემკვიდრე უდეველებისა ნამდვილად არ გახლავდა ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც ჰეროდე შეამჩნევდა, ასე ვთქვა, მეფობის პრეტენზიის მქონეს, რა თქმა უნდა, ჩამოიშორებდა. Არადა ამ დროს ისინი მიდიან და პირდაპირ ეუბნებიან ჰეროდე მეფეს, რომ გამოჩნდა ის პიროვნება ამ ქვეყნის მეფე. Და გულგანძვინება ჰეროდესი იოლად განაპირობებდა მოგვების მოკვდინებას, მაგრამ იგი ვერ ძებდავს მათი ხელის ხლებას და ამიტომაც ფიქრობენ, რომ ისინი არიან სამეფო გვარის წარმომადგენლები. Პლუს ამას მათ აქვს ცოდნა, რომ უნდა იშვას ვიღაც უცნაური. მოდიან ისინი აღმოსავლეთიდან და თან მოაქვთ ძღნად ოქრო, გუნდრუკი და მური. აი ამაშიც, რა თქმა უნდა, ჩანს ის სულიერი დატვირთვა და გარკვეული ცოდნა. მართალია გაუცნობიერებელი შესაძლებელია, მაგრამ შემთხვევითი არ არის ასეთი საჩუქრების, ასე ვთქვათ, კლასიფიცირება მათი მხრიდან. ოქრო ერთეულია როგორც მეფისათვის, ანუ ქრისტე არის ამ ქვეყნიურიც და იმ ქვეყნიური პოლის ყოვლისა მეუფე, მეუფე ყოველთა, ზესკნელისა, ქვესკნელისა თუ ასე შემდგომ, და მათ მიართვეს ასევე მური, როგორც მომაკვდავს და ნელსაცხებელი, როგორც ღმერთს. საგულისხმოა სახარების კიდევ ერთი ეპიზოდი. წმინდა მათე მახარებელი გვამცნობს: ვიდარცა ესმა, ესე ჰეროდესა მეფესა, შეძრწუნდა და ყოველი იერუსალიმი მისთანა. ანუ როდესაც მეფის შობის ამბავი ესმა, შეძრწუნდა ჰეროდე და მასთან ერთად მთელი იერუსალიმიო. მან იფიქრა, რომ დამთავრდა მისი ამქვეყნიური მეფობა, დამთავრდა მისი ძალაუფლების საზღვარი. ეს ყველაფერი განქარდა. ამიტომაც შეწუნებულია რაღაც დიადის და რაღაც გაურკვევლის წინაშე. გასაგებია, შეძრწუნება უკეთური მეფისა, რომელსაც ტახტის დაკარგვა აშინებს. მაგრამ რამ შეადრწუნა იერუსალიმის მოსახლეობა? წმინდა მამათა განმარტებით მათ იგივე შიში შეუდგათ, როგორიც იპყრობდათ ხოლმე მათ წინაბრებს. როდესაც უფალი უკიდურესად ახლოს იყო მათთან, გავიხსენოთ, როდესაც უდაბნოში ხეტიალისას არაერთი სასწაული იხილეს, როგორ აყვედრდნენ მოსეს და მისტიროდნენ ეგვიპტის ცრუკეთილ დღეობას. ამჯერად მათი შეშფოთება მხოლოდ შეშფოთებად დარჩა და აზრად არავის მოსვლია, გამოეძიებინა მოგვების მიერ ნაუწყები ამბავი. განკვირდა იროდი, იხილა რა მოქთა სარწმუნოება და გულისხრომით და ძლეული ჟამსა გამოიკითხვიდა: დედანი უშვილო იქნებოდეს და უჟამო იგი ასაკი ჩვილთა მწარედ მოისროდა. გოდება გამრავლდებოდა და ძუძუნი განხმებოდეს. დიდ იყო ბოროტი იგი. შეძრწუნებულია ჰეროდე მოგვთა სარწმუნოების გამო, რადგან იმდენად მხურვალე გამოდგა ამ ყოვლად უცხო იუდეველებისათვის უცხო ხალთა სარწმუნოება, რომ ჯერ ერთი თაყვანი ხომ სცეს დაბადებულ ჩვილს და შემდგომ ანგელოზის უწყება ასე გულწრფელად მიიღეს, რომ არ მივიდნენ, არ დაბრუნდნენ ისინი ჰეროდესთან, არ გაუმხილეს მეფეს, სად იყო განკაცებული ღმერთი, და სხვა გზით წავიდნენ ისინი და სხვა გზით დატოვეს იერუსალიმი. ამიტომაცაა შეწუნებული და გულშეწუხებული ჰეროდე მეფე, და სადღესასწაულო სწორედ ამიტომაც ბრძანებს ჰეროდეს გულბოროტების მიზეზად, რომ დედანი უშვილო იქნებოდეს და უჟამო კი ასაკი ჩვილთან მწარედ მოისროდა. ანუ როგორი გამომსახველობითაა თქმული ის ტრაგედია, რაც წილად ხვდა ბეთლემში ყრმებს და მის მშობლებს ჰეროდეს გულგანძვინების გამო. ბოდება გამრავლდებოდაო, ამბობს სადღესასწაულო, და ძუძუნი განხმებოდეს და დიდი იყო ბოროტი იგი. მაცხოვარი იშვა საქონლის სადგომში, პირუტყვის სამყოფელში. ქვეყნიერების მეუფე უბრალო სახვევებში შეახვიეს და საქონლის ბაგაში მიაწვინეს. მორაიწია ჟამი შობისა და ადგილ არა იყო მათ და სამანესა მას. არამედ ვითარცა ოქრობრწყინვალე პალატე, ქვაბი იცნობებოდა დედოფლისათვის. ქრისტე იშვების აღმართებად
პირველ დაცემული სამისკაცისა. განგაცებული მაცხოვრისათვის ადგილიც კი არ აღმოჩნდა მოგეხსენებათ და იქ იშვა სადაც პირუტყვი ბინადრობდა. ეს არის უდიდესი მაგალითი სიმდაბლისა. მაცხოვარი თავისი შობიდანვე გვასავლის სიმდაბლით გზის სიარულს და უპირველეს ყოვლისა რეალიზატორი თვითონ არის. მაგრამ ნებისმიერ შენობას, ნაგებობას, ქოხი არის თუ სასახლე ასულიერებს არა ვთქვათ შენობის გარეგნული სილამაზე, მისი შიდა ფუფუნება და ინტერიერი, არამედ უპირველეს ყოვლისა რა თქმა უნდა ადამიანი. ასე რომ სადაც არ უნდა შობილიყო მაცხოვარი, რა თქმა უნდა ეს იყო ყველა ალაზე და ყველა სასახლეზე აღმატებული რამ. ამიტომაც ის პირუტყვის სადგომი ასე ათად არის მოხსენებული ერთ-ერთ საკითხავში, ოქრობრწყინვალე პალატად იხილვება ეს ქვაბი, ეს გამოქვაბული პირუტყვთა სადგომი, რადგან მაცხოვარი მოვიდა და გაალამაზა და გაასულირა ყოველივე. ეს არის ჟამი, როცა მაცხოვარმა ინება ჩვენთან მოსვლა და მოსვლა ინება სწორედ დაცემული კაცობრიობის აღსამართავად. მოვედით ძენო მორწმუნეთანო და ვიხარებდეთ უფლისა მიმართ ყოველნი და მადლობით მიუთხრობდეთ მოწევნულისა ამისთვის საიდუმლოსა. ანგელოზები გარდამოვიდნენ ზეციდან და ეს ამბავი პირველად აუწყეს მწყემსებს, ყველაზე მარტივ და უბრალო ადამიანებს, ვისაც შესწევდა სულიერი ძალა გულის სიმარტივით მიიღო და აღექვა მომხდარი და სრული სიხარული გამოეხადა. წმინდა ეკლესია საღვთისმსახურო საკითხავებში გადმოგვცემს და განმარტავს მოვლენის უდიდეს მნიშვნელობას და საიდუმლო ბუნებას. საიდუმლო უცხო და დიდებული ვიხილეთ, ქვაბიცა და ემსგავსა ქალწული ქერუბინთა, ხოლო ბაგა სახე იქნა სამყაროსა, რამე თუ დაიტია დღეს ქრისტე, ღმერთი დაუტევნელი. ეკლესია ამეტყველებს იოსებ დამწინდელს. მართალი მოხუცებული ამბობს: მე წინასწარმეტყველთა თქმულნი გამოვიძიენ და მეუწყა ანგელოზისაგან და მრწამს, რამე თუ მარიამ შვეს ღმერთი გამოუთქმელად. რომელისაცა თაყვანის ცემად მოგვნი, ძღვნითა თაყვანის ცემად მოვიდოდეს. სადღესასწაულო საკითხავი ყველას და ყველაფერს ამეტყველებს მოგეხსენებათ. მეტყველებენ ისედაც მეტყველი არსებები, ქერუბიმები, ანგელოსთა მთელი დასი, მეტყველებენ მწყემსები, უდავნო ბაგამოსაო საჩუქრად, ბაგამო თავშესაფარი მაცხოვარს მისსა. მწყემსებმა საგალობელი მიართვეს უფალს და სწორედ იოსებ დამწინდველის სიტყვებიც არის საგულისხმო, როცა იგი ამბობს სადღესასწაულო სპირით, რომ მარიამი შობს ღმერთს გამოუთქმელად და გამოუკვლეველად, რომლის თაყვანისსაცემად მოდიან სწორედ მოგვები. ბრწყინვალებითა და იდუმალებით იმკობა ქრისტე შობა, ხვთივ განბრძნობი ჰიმნოგრაფთაგან. ზეცისა ძალნი განკვირდეს, რამე თუ ვითარცა ჩვილი იშევში ქვაბსაშინა, რომელმან შეამკვენ ცანი ვარსკვლავითა და ბაგასა პირუტყვთასა მიიწვინა, რომელსა ბრჭალითა გიპყრიენო ყოველნი კიდენი. წმინდა დავით მეფე თავის მეორე ფსალმში მკაფიო წინასწარმეტყველებს: უფალმან მრქვა მე, ძე ჩემი ხარი შენ, მე დღეს მიშობია შენ. ითხოვენ ჩემგან და მიგცნე შენ წარმართნი, სამკვიდრებელად შენ და დაპყრობა შენ და კიდენი ქვეყანისანი. მწყსნე იგინი კვერთხითა რკინისარითა. მაცხოვრის შობამდე ათეულობით საუკუნით ადრე წმინდა დავით მეფსალმუნის ეს წინასწარმეტყველება სასწაულებრივი სიზუსტით ჟღერს: შობამან შენმან ქრისტე ღმერთო, აღმოუბწყინვა სოფელსა ნათელი მეცნიერებისა, რამე თუ რომელნი ვარსკვლავსა მსახურებენ, ვარსკვლავისაგან ისწავეს თაყვანის ცემა შენ, მზეო სიმართლისაო, რომელი აღმოგწყინდი მაღლით აღმოსავალთად, უფალო დიდება შენ. Just